მე მინდა გთხოვოთ ჟურნალისტებს რომ ნუ დაეყრდნობით იმ ინფორმაციას რომელსაც ავრცელებს ჩვენი მოწინააღმდეგეების რადიკალური ტალიბების თუ სხვა ასეთი ორგანიზაციების ვებგვერდები. გადაამოწმეთ ყველა ინფორმაცია ან თავდაცვის სამინისტროსთან ან სარდლობასთან უსაფრთხოების ძალების ქაბულში. კიდე გითხრათ რომ ყველა ჩვენი სამხედრო მოსამსახურე იმყოფება არის ჯანმრთელი, არანაირი ინციდენტი არ მომხდარა, რომელმაც გამოიწვია ქართველი ჯარისკაცის ან ჯანმრთელობის ან მისი ფიზიკური ხელყოფა. იცით რომ დღესაც საკმაოდ სერიოზული ინციდენტი მოხდა ქაბულში, თავდაცვის მინისტრი, როდესაც იყო ჩასული ამერიკის ქაბულში, ასევე მოხდა აფეთქება სამწუხაროდ მსხვერპლია და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენ ავხანელ კოლეგებს და მეგობრებს მიუსამძიმრო ეს თვალსაზრისით.